შობა ახალცა სულოცავ ქვემო ქართლისა და სრულიად საქართველოს მოსახლეობას. სხვადასხვა სფეროში განხორციელებული მნიშვნელოვანი რეფორმებისა და პროექტების შედეგად 2019 წელი ქვეყნის მასშტაბით გამორჩეულად წარმატებული იყო, მათ შორის რეგიონის მოსახლეობისთვისაც. 2019 წელს ქვემო ქართლის მხარეში 9 მილიარდზე მეტი ლარის ინფრასტრუქტურული პროექტები განხორციელდა, შედეგად თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი ინფრასტრუქტურა მოეწყო ისეთ დაბებში, სოფლებსა და ქალაქებში, სადაც ათეული წლების მანძილზე საბაზისო ინფრასტრუქტურაც არ არსებობდა. რჩება გარკვეული გამოწვევები, თუმცა იმედი მაქვს მოსახლეობის, ცენტრალური ხელისუფლებისა და ადგილობრივი თვითმართველობის ერთობლივი ძალისხმევით 2020 წელი უფრო მეტად გამორჩეული, წარმატებული და ნაყოფიერი იქნება. კიდევ ერთხელ გულითად გილოცავ ჩობა ახალწელს, დამდეგი 2020 წელი წარმატების, სიკეთისა და მშვიდობის მომტანე ყოფილიყოს სრულიად საქართველოსთვის.